გამარჯობათ მეგობრებო, დღეს გაგესაურებით Black Ops 6-ის შესახებ, სანამ დავიწყებდით გამოიწერი არხი, რომ არ გამოტოვო სიახლეები. წავედით. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება Black Ops 6-ში. მსოფლიო რელიზის დღეა შაბათი 25 ოქტომბერი 2024 წელი. Treyarch-ის და Raven Software-ის ნამუშევარი. იგი არის action thriller-ი 90-იანების დასაწყისში მომხდარ ფაქტებზე დაყრდნობილი თამაში. ეს პერიოდია გლობალური პოლიტიკის აჯანყების და ამერიკული შეერთებული შტატების აღზევების როგორც ერთი ძალამსოფლიოში. დამაფიქრებელი თხრობით და შეუზღუდავი ჩართულობით ეს ნამდვილად Black Ops-ის ხელმოწერა. Black Ops 6-ის კემპაინი გადაიყვანს მოთამაშეებს 90-იანი წლების დასაწყისში. ნამდვილად Black Ops-ის მოდაში გამოგონილი ამბავი ეფუძნება რეალურ ამბებს და ჩაგიტრევთ იმ დროინდელ შეთქმულებებში, სადაც შეძლო დანაყოფმა შეაღწია. ამერიკის მთავრობაში ვინც წინააღმდეგობას უწევს ყოველს მოღალატე დასახელები. თამაში აიძულებს მოთამაშეებს წავიდნენ ყოველ წინააღმდეგ. არაფერია ისე როგორც ჩანს, გააზრებაც კი რთულია. ეს კი უფრო ღრმად გითხრებს უნდობლობაში, ინტრიგებში და ფსიქოლოგიურ ზეწოლებში. ცოტა რა მულტიპლეიერის შესახებ. გვთავაზობენ გაშვების დღეს უდიდეს კონტენტს, უნდა ველოდოთ 16 ახალ მულტიპლეიერის რუკას, რომელიც შეიცავს 12 6-6-ის წინააღმდეგ და 4 პატარა რუკას. ასევე არის 2-2-ზე სათამაშოც. სადაც გამოცდი შენ თავს და შეისწავლი როგორია რო, როგორც გმირმა ინოვაციურ მუვმენტთან ერთად. ყველაფერს დეტალებში აგიხსნით, მანამდე ზოგად ინფორმაციას მოусმინეთ. რაც შეეხება ზომბებს, დეველოპერები აბრუნებენ ეპიკურ round-based ზომბებს, რომელიც ფანების ფავორიტია, სადაც მოთამაშეები ტალღებად შეებრძოლებიან ზომბების ჯოგს. თამაშის გამოსვლის დღეს იქნება ორი ახალი რუკა და წარმოუდგენლად ბევრი ამოსახსნელი საიდუმლო. თამაში შექმნა ითავა Raven Software-მა Treyarch-თან პარტნიორობით. Cold War-ის თრილერის გაგრძელება, გონების დამძაბველი ისტორია, სადაც არიცი ვისენტო და რა არის რეალური. მთელი თამაში დაკავშირებულია ცვლილებებთან და არეულობასთან. საბჭოთა კავშირი ნელ-ნელა იშლებოდა ბერლინის კედლის აღების მერე და ასევე ცივი ომის დასრულების შემდეგ. შეერთებული შტატები წარმოადგენდა მხოლოდ ერთ ძლიერ ძალას. ამ პერიოდში სპარსეთის ყურის ომი დომინირებდა 1990-91 წლებში. დიდი უნდობლობა იყო ხელისუფლებასთან, ეს ყველაფერი ასახული იყო მუსიკაზე, ტელევიზიაზე და ამ დროის პოპ კულტურაზე. უკანონო ქმედებების, საიდუმლო ოპერაციების და ჩანაწერების პერიოდი, სადაც არის ის უნდა ინდო, ეს ნამდვილად Black Ops-ის დაბრუნება. ახლა კი ვისაუბროთ პერსონაჟებზე. Black Ops 6 აერთიანებს წინა ნაწილების სახელებს, მდიდარ და მძიმე ისტორიას, როგორც დაბრუნებულ და ახალ პერსონაჟებს, ასევე უკვდავ ვეტერან Frank Woods, რომელიც მთავარი გზამკვლევია ჩვენს ისტორიაში. კამპანიის მასშტაბით ჩვენ ვხედავთ Frank-ის განსხვავებულ მხარეს, რომელიც დასახლეს და Raul Mendes-თან შეტაკების მერე. იგი გაიყვანეს მთავარი მოქმედებიდან და გეკნებათ ურთიერთობა CIA-ში ადაპტირების პროცესში. Frank-ი სარგებლობს Troy Marshall-ის ფარველობით, რომელიც მორალურად ძლიერია და Woods-ის კომპასი. გასაკვირი არ არის, რომ ორივე ერთნავში არიან. ისინი მუშაობენ Black Ops 6-ის ახალ სახესთან, CIA-ის მენეჯერთან, Jane Harrow-თან. აანალიზებენ, რომ უნდა ენდონ ერთმანეთს და ყველაფერი გამოააშკარაონ. უწევთ შექმნან ახალი აგენტების გუნდი. ისინი ქირაობენ ორ ახალ სახეს, Felix Newman-ს, რომელიც ტექნიკური გენიოსია, და Sevati Dumas-ს, რომელიც ჩუმი მკვლელია. მათი გუნდი სავსეა ცნობილი სახეებით, სადაც ერთ-ერთი ლეგენდარული სამარცხვინო Russell Adler-ია, რომლის ერთგულება და მოტივაცია კითხვის ნიშნის ქვეშაა და არის იმის საშიშროება, რომ გახდეს მტერი. ახლა ვისაუბროთ ლოკაციებზე და ოპერაციებზე. მისიის მრავალფეროვნება ძირითადი კომპონენტია Black Ops 6-ის სამყაროში. Raven Software-მა შექმნა ინდივიდუალური მისიები, რომელიც გთავაზობთ შესრულების მრავალ გზას. მაგალითად, ერთ-ერთ მისიაზე გეუბნებია, რომ ჩახვიდე კანალიზაციაში კაზინოს ქვეშ, რომელიც საშუალებას გაძლევთ იბრძოლოთ სტელსით და გიწევს ჩუმი მოძრაობა, თორემ შეგამჩნევენ და მომენტალურად მკვდარი ხარ. არის კიდევ გაშლილი ბრძოლის სისტემა ერაყის უდაბნოში, სადაც პირდაპირი თავდასხმა გიწევს სასახლეს. ყველა მისიის ფარგლებში Black Ops 6-ის კამპანია ფოკუსირებულია მისიის შესრულების მეთოდებზე, რამაც შეიძლება კრახი მოგიტანოთან გამარჯვება. მისიის მიმდინარეობის დროს პერსონაჟები ერთმანეთში საუბრობენ და თქვენ გიწევთ არჩევანის გაკეთება, რაც აისახება მისიის მიმდინარეობაზე. თავსატეხები მრავლადაა თამაში, რაც მრავალფეროვნებას ზენს თამაშს. ხელთ გაქვთ იმდროინდელი აღჭურვილობა, ირჩევთ საკეტის გასაღებ მექანიზმს, გიწევთ კლავიატურის კოდების ამოხსნა, ფაილების ჩამოტვირთვა და სხვა საინტერესო რაღაცები.
სავსე ხართ ლეტალური აღჭურვილობით, რომელიც ძველი Black Ops-იდან მოყოლებული არ გაუქრიათ. გაიხსენეთ ერსის სამართავი ფეთქებადი მანქანა, ტრანკვილიზატორი და ადრენალინის შპრიცი. მოწამლული სასროლიდან არითაც მტერი პარალიზდება. ჩამონათვალი გაძლევს იმის საშუალებას, რომ გაანალიზო, როგორი იქნება გეიმპლეი. ცენტრალური ბაზა ყველა კამპანიის მისიის დროს არის სასახლე, რომელიც გრანიტის კედელზე დგას და გადაჰყურებს ჭუჭყიან ოკეანეს. ეს ნაგებობა უფრო მეტ შესაძლებლობებს გთავაზობს, ვიდრე ბერლინის უსაფრთხო სახლის წინა ნაწილში. საინტერესო ის არის, რომ ამ უსაფრთხო სახლს თავისი ისტორია აქვს, რომელშიც 60-იან წლებში კაგების ხალხი იყო და აქ იგებნებოდა მზაკრული გეგმები. მისიის დასრულების მერე ამ სახლში მოგეწევთ დაბრუნება, იარების მოშუშება და ახალი დავალების მიღება ფრენკ ვუდსისგან. ყოველი ახალი მისიის დასრულებისას მოგიწევთ მისვლა სამხილების დაფასთან, სადაც ბრიფინგზე მიიღებთ მისიის მონახაზს. ახლა განვიხილოთ უფრო დეტალურად მულტიპლეიერი და ახალი მოძრაობის სისტემა. მულტიპლეიერი მთავარი ინგრედიენტია Black Ops-ში. ნებისმიერი მულტიპლეიერის თამაში შენი ახალი გამოცდილება, პირველი ნაბიჯის გადადგმა, მოძრაობა და იარაღის როლი. უდიდეს სიახლეებს დაგვპირდა შემქმნელი და ერთ-ერთი ომნი მუვმენტი არის, რითაც შეგიძლიათ იმოძრაოთ რეალისტურად და არაფერში შეიზღუდოთ. ომნი მუვმენტი. Black Ops 6-ში Treyarch-ი განაახლებს მოძრაობას, როგორც კი თამაში გამოვა. ეს ყველაფერი დაიწყება ახალი სიარულის სისტემით, რომელსაც ომნი მუვმენტი უწოდეს, სადაც მოთამაშეებს შეუძლიათ გაიქცნენ, გასრიალდნენ და დაივ ნახტომი გააკეთონ ნებისმიერი მიმართულებით, წინ, გვერდზე და უკან. მოთამაშეებს აძლევს იმის საშუალებას, იმოძრაოს ისე, როგორც არის დროს. ასე ვთქვათ, ყველაზე გიჟობა რაც არის დაწოლილზე, ასევე დაივ ნახტომში 360 გრადუსით შემობრუნება და უკან მოპარული მტრის მოკვლა, თუ მოასწრებ, რა თქმა უნდა. მოკლედ რომ ვთქვათ, ეს მოძრაობა გაძლევს საშუალებას იყოს სწრაფი და შეუჩერებელი. Intelligent Movement. ომნი მუვმენტი არ არის მარტო ერთი ინოვაცია, რომელიც Black Ops 6-ის გამოსვლასთან მოდის. აქ არის ახალი კიდევ ერთი შესაძლებლობა, რომელიც Intelligent Movement-ი ქვია, რომელიც ორიენტირებულია მოთამაშის შეამცირებინოს ღილაკების რაოდენობა, რომ სასურველი მოძრაობა შეასრულოს. მოთამაშეებს სურდათ მიაღწიათ იმ მიზნისთვის, რისი გაკეთებაც უნდოდათ, და არა ეფიქრათ, როგორ გაეკეთებინათ კონკრეტული მოძრაობა და რომელ ღილაკზე დაეჭირათ. არის დამატებული ახალი კატეგორიები სეტინგებში, რომლის ჩართვაც მოგიწევთ, რომ იმოძრაოთ იდეალურად და ცოტა ღილაკით. Sprint assist, mental assist, crouch assist. ეს ყველაფერი შექმნილია მოთამაშის სიამოვნებისთვის. შეიძლება ეს სიახლეები არ მოეწონოს ზოგ მოთამაშეს და ისურვოს ძველ მოძრაობაზე დარჩეს. სწორედ ამიტომ შექმნილება ჩაამატეს შესაბამისი ფუნქცია, შეგიძლიათ ჩართოთ ან გამორთოთ. Hit zone-ები მოწინააღმდეგეზე. ყველა წინა Black Ops-ის თამაშებში მიყენებული ზიანი ითვლებოდა hit zone-ები და ეფექტი დამყარებული იყო სად მოარტყი ტყვია. მეექვსე ნაწილის გაშვებიდან ეს ზონები გაორმაგებული იქნება და ამ ადგილებში გარტყმისას უნდა ელოდოთ უფრო დიდ ზიანს მტერზე და ვიზუალურ დაცემას მულტიპლეიერში თუ კამპანიაში. კიდევ ერთი ინოვაცია, რომელსაც გამოსვლის დღეს იხილავთ, ესაა corner slicing-ი, ანუ მოკლედ რომ ვთქვა და როგორც თქვენ უწოდებთ, გაპიკვა. ეს იდეა მოიტანა დაკვირვებამ, როდესაც სპეცოპერაციის დროს აკვირდებოდნენ რაზმს შენობაში შესვლისას. ოპერატორები. ვიზუალურად ყველა ოპერატორი და პერსონაჟი შეიცავს ყველა არსებულ მცირე დეტალს გამონაკლისის გარეშე. ფოტოგრამეტრიის პროცესით ყველაფერი არის დასკანირებული და ჩატვირთული თამაში. ეს ყველაფერი მოიცავს ყველა ნიუანს და ლეგიტიმურობას. თითო ოპერატორი ანალიზირებულია რეალურ დროში და ჩაშენებულია ყველა დეტალი. შემქმნელების ჯგუფს გათვალისწინებული აქვს ყველა დეტალი, როგორიც აფრჩხილები, ოფლი და ზეთი მათხელებზე გამომდინარე მათი სიტუაციებისა. თამაში ჩატანილია 1990 წლების იარაღების არსენალში. მოთამაშე შეუძლია აირჩიოს თაროზე განთავსებული იარაღის მრავალფეროვნები და ნებისმიერი, ასევე გემუნებით სათანადო აღჭურვილობა. მიმოვიხილოთ გრაფიკა და ვიზუალური ეფექტები. თამაშის ვიზუალი ბალანსირებულია რეალობასა და ჰიპერრეალობას შორის. შემქმნელებმა ყველაფერი უშეცნობოდ შექმნეს და გათვალისწინებულია ბუნების ყველა დეტალი: ქარის ცვლილება, წვიმა, გრავიტაცია, წონა და სხვა დანარჩენი. Black Ops 6 ფოკუსირებულია იმაზე, რომ მოხსნათ ის, რაც მოთამაშეს უნდა და რაც გჭირდებათ. აქაც ყველაფერი დახვეწილია მცირე დეტალებამდე, რაც უდიდეს სასიამოვნო გამოცდილებას მოგცემთ თამაშისას. შეცვლილია და დახვეწილია მინიმაპი, იარაღის და აღჭურვილობის ვიჯეტები, ასევე notification-ის ელემენტები, მედლის მიღების ანიმაცია თუ იარაღის სხვა ეტაპზე გადასვლა. შემქმნელებმა მოგცეს იმის საშუალება, რომ მეტი დრამატულობისთვის და ეფექტისთვის გავთიშოთ ესა თუ ის ვიჯეტი ან გადავაადგინოთ შესაბამის ადგილას.
ასევე სტრიმერებისთვისაც ასიახლე, რომ მოარგონ თავიანთ სტრიმ სეტაპს. ოპტიმიზაცია ეხება ლობისაც, უფრო მარტივი გახდება და შესვლის დრო შემცირდება. ახლა კი პრესტიჟი და ზომბები. რაც შეეხება ლეველინგს და XP-ს განაწილებას, შემქმნელებმა გადაწყვიტეს დააბრუნონ ძველი პრესტიჟის სისტემა. აიღეს განვლილი ბლეკ ოფსებიდან რაც იყო საუკეთესო და გადმოიტანეს ახალ ნაწილში, რომელიც სურპრიზებით იქნება სავსე. მოთამაშეს წინ დაუდგება პრესტიჟის კლასიკური სტილი, ანუ თუ თქვენ ახვალთ ბოლო ლეველზე და მიიღებთ პრესტიჟს, თქვენ არჩევანზე იქნება გადახვიდეთ თუ არა შემდეგზე, რაც რაღაც ხელსაწყოებს დაბლოკავს და შეგეძლება თავიდან გახსნა. ასეთი 10 პრესტიჟია და 1000 ლეველი. რაც შეეხება ჩვენ საყვარელ ზომბი მოუდს, round based ზომბი ბრუნდება და გაეშვება ორი ახალი მაპი, ტერმინუსი და liberty falls. გაგრძელდება დამაინტრიგებელი და საშიში დარკის ერის თხრობა, რომელიც black ops cold war-ში დაიწყო. ზომბების ჯოგი ამ ადგილებში მძინვარებს. გიწევთ გაწმინდოთ და თან ამოხსნა თავსატეხები. შეძლებთ ითამაშოთ კოოპერატივით თქვენ მეგობრებთან ერთად. ამ ყველაფერთან გახსოვდეთ, რომ ახალი ინოვაციებით, მოძრაობის სისტემით, ვიზუალური ეფექტებით და თან ზომბები რამდენად საინტერესო იქნება. ყველაზე საინტერესო ის არის, რომ შემქმნელები გვპირდებიან, რომ მულტიპლეიერის ბეტა ვერსიას გვათამაშებენ 28 აგვისტოს, ხოლო სრული თამაში 25 ოქტომბერს გამოვა ამ წელს. უკვე მოუთმენლად ველოდები. შენ რა აზრის ხარ? დაწერე კომენტარებში. Pre-order-ი უკვე არის. სტანდარტული ვერსია 219 ლარია, ხოლო Vault Edition, რომელსაც მოყვება ოპერატორის სკინები იარაღები თავის ტრეისერებით, პირველი სეზონის Black Sail-ი 50 tier skip-ი ღირს 299 ლარი. ყოველას გირჩევთ, რომ თუ აპირებთ თამაშს ან თამაშობთ Warzone-ს, გამოიყენოთ Battle.net-ი. Xbox-ზე და PlayStation-ზე $70-ია, ოღონდ დააკლებით რას კიდულობთ ზოგ მომენტებში და სიაფეში მხოლოდ კამპანია. იყიდეთ ისეთი, რომ მოყვებოდეს ყველაფერი. მადლობა ყურადღებისთვის დღეისათვის. სულ ეს იყო გამოიწერი არხი, რომ არ გამოტოვო სიახლეები დროებით.